ლუკა ლასარიშვილი პირველად ჩვენს ტერიტორიაზე თბილისის ისტორიის მუზეუმში გამოჩნდა 1299 წელს. რამდენიმე ათეული წლის შემდეგ ნიუ-იორკში მოღვაწე ხელოვანი ფსევდონიმით ლუკა ლაზარ ისევ ისტორიის მუზეუმში თანამედროვე ხელოვნების გალერეის ფარგლებში გამოფენს თავის ნამუშევრებს. გამოფენა სამ სხვადასხვა სივრცესა და რამდენიმე ინსტალაციას მოიცავს. ცენტრალური ინსტალაცია რის ფასად რამდენიმე მედიას და თანამედროვე სამყაროს არაერთ პრობლემას აერთიანებს. ეს ვიდეო ინსტალაცია, ეს ორი ქანდაკება, ეს სარკე, ეს ოქრო, ეს წითელი ხალიჩი, ეს ყველაფერი არის ერთ კონტექსში მოქცეული. არაფერი სიამოვნების მომგვრელი აქ არ არის, ეს უფრო ჯოჯოხეთთან შეხება, ვიდრე რაიმე სიამოვნებასთან. ზუსტად ისე როგორც ჩვენ ცხოვრებაში, ჩვენი დამოკიდებულება, ყველაფერს იმას ვაკეთებთ, რისი კეთებაც არ გვინდა, მაგრამ მაინც ვაკეთებთ, იმიტომ რომ ესეა უკვე. გამოფენაზე დამთვალიერებელს ლუკა ლასარიშვილის კიდევ ერთი ინსტალაციის ნახვა შეეძლება. საგამოფენო სივრცეში განთავსებული ნავი პირობითად სახელმწიფოს განასახიერებს. ეს ხომალდი წარმოადგენს დაუშვათ ამ შემთხვევაში თქვა საქართველოს. და ამ ხომალდის ოცნება არის, რომ მოხდეს წყალში. მაგრამ სამწუხაროდ ეს არის შუა ოთახში წამოწოლილი და წყალს უყურებს ტელევიზორში. ესე რომ იდეურად შეუძლებელია აი ამ ნავის ოცნების ასრულება. მეტროვე ხელოვნების გალერეაში წარმოდგენილი პროექტები როგორც წესი მოიცავს კოლაბორაციას. ამჯერადაც საგამოფენო სივრცეში ლუკა ლასარიშვილთან ერთად წარმოდგენილი იქნება ზურაბ არაბიძის საავტორო პროექტი. ეს ნამუშევრები წარმოდგენილი არის ჩემი პროექტიდან, რომლის სათაურიც არის თავისუფალი არჩევანის ძიებაში ადამიანის ეგზისტენციალური დრამა. და წარმოდგენილი მაქვს სამი ნამუშევარი: მაუთულ ხლართის მიღმაწერია თავისუფლება და გამოსახავს იმას, თუ როგორი რთული არის თავისუფლების მიღწევა. და ეს თავისუფლება რომ დევს ჩვენში, მხოლოდ და მარტო მხოლოდ ჩვენმა თავმა უნდა მიცეთ ჩვენ თავს იმის უფლება ვიყოთ თავისუფალი ამ ცხოვრებაში. და სიყვარული ამ კონტექსტში არის ერთგვარი მიზიდულობა, რომელშიც აუცილებელი არის თავისუფლება. ლუკა ლასარიშვილის სახელი ქართულ თანამედროვე ხელოვნებაში 80-იანი წლებიდან ჩნდება, როგორც ერთ-ერთი გამორჩეული აბსტრაქციონისტი მხატვარი. სწორედ ამიტომ შემთხვევითი არ არის, რომ მისი გამოფენა სწორედ თანამედროვე ხელოვნების გალერეის ფარგლებში იმართება. ეს პროექტი, თანამედროვე ხელოვნების გალერეა, არის აწყობილი ზუსტად იმაზე, რომ წარმოვაჩინოთ, ვინ დაიწყო საქართველოში თანამედროვე ხელოვნება. აი ამ პერიოდში კი იყვნენ ცალკეული წარმომადგენლები, მაგრამ ისინი ისე არ ჩანდნენ, როგორც აი 80-იანელებმა რაც გააკეთეს. და ვცდილობ, რომ აი ეს ფაქტი, თუ როგორ განავითარეს მათ თანამედროვე ხელოვნება ამ ჯგუფმა მხატვრებისა, წარმოჩენილი იყოს და კარგად იყოს აღქმული მაყურებლის მიერ. 80-იანი წლების საბჭოთა საქართველოში კონცეპტუალური ხელოვნება ჯერ კიდევ კანონგარეშე ითვლებოდა. სწორედ განსხვავებული ხელწერა გახდა ლუკა ლასარიშვილის ქვეყნიდან წასვლის მიზეზი. მე როდესაც დავიწყე აბსტრაქციაზე მუშაობა, საერთოდ შეწყდა ჩემი როგორც მხატვრის გამოფენა და წარდგენა გამოფენებზე. აღარ ფენდი ჩემ ნამუშევრებს. რამდენჯერაც მივიტანდი, იმდენი შეტრიალებული იყო და ეს უკვე თავისთავად ის ფაქტი იყო, რომ მე რაც მაინტერესებდა და რაც ჩემს ინტერესს წარმოადგენდა, ამ ქვეყანაში ამას არ ქონდა არც მოთხოვნილება და არც ინტერესი და საერთოდ არაფერად არ იქნებოდა. 3 წელზე მეტია რაც საქართველოდან წავიდა და ამ წლების განმავლობაში ევროპასა და ამერიკაში არაერთი პერსონალური და ჯგუფური გამოფენა ჰქონდა, თუმცა უცხო ქვეყნებში თავის დამკვიდრება მარტივი სულაც არ ყოფილა. როდესაც ჩასული ხარ უკვე დაახლოებით 30 წელს გადაცილებული ზდასრული ადამიანი უცხო ქვეყანაში და პირველი დღიდანვე შენ მათ ეცხადები როგორც მათი კონკურენტი, ესე რომ იქ მეგობრობაზე, დახმარებაზე, ეგეთ რამეებზე
ლაპარაკი ზედმეტია. მიუხედავად იმისა, რომ ცხოვრების ნახევარზე მეტი ემიგრაციაში აქვს გატარებული და დღეს საქართველო უფრო უცხო მისთვის, ვიდრე ამერიკა, მაინც თვლის, რომ მისი ქვეყანა აქ არის. შენი ქვეყანა არის, სადაც იბადები, სადაც იზრდები, სადაც მეგობრები ყავს, სადაც ნათესავები ყავს, სადაც მასწავლებლები ყავს, სადაც შენი საზოგადოებაა ჩამოყალიბებული და შენც ამ საზოგადოებასთან ერთად მოძრაობ. თუმცა მისთვის საქართველოში დაბრუნება მაინც შორეული და ბუნდოვანი მომავალია. Ну, албат родезгац ро нахав ро обе исет дгомареобаши вар ро скамидан адгома мичирс, машин чамовал да давждеби ак да давелодеби чекаутс.